Media project ეტალონი ავტორი და წამყვანი გოჩატყეშელაშვილი რეგიონული ტურნეს ფარგლებში ტყიბულს ეწვია. Მან შეხვედრა თავდაპირველად ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოთა წარმომადგენლებთან გამართა, რომელსაც იმერეთის მხარის გუბერნატორის მოადგილე ალექსანდრე იოსებაშვილი და პრივატბანკის ტყიბულის ფილიალის მმართველი გიორგი ობოლაძე ესწრებოდნენ. Შეხვედრაზე თვითმართველობასა და ეტალონს შორის ურთიერთთანამშრომლობა შედგა, რის შედეგადაც სამომავლო გეგმები დაისახა. Municipalitetva gamotkva sruli mzatqopna tanamshomlobisatvis chen gvegmart omavde tslisvis uqe chatseras chatseramde gatserili aks baton gochas da gavatslot dges tavisi programa chatseramde gatserili gvaks shekhodrebi sherchevashe moxteba აუცილებლად მხოლოდ უნარჩვევებით და განათლებით მოხდება შეჩევა ფასეულობებით, რასაც ითვალისწინებს კარგი აღზრდა, კარგი ღრმა ცოდნა და მე მიხარია, რომ ტყიბულებს საუკეთესო ნაწილს, ჩვენ ახალგაზრდობას ნიჭიერს, ახალგაზრდობას, გონიერ ახალგაზრდობას ექნება საშუალება, რომ თავიანთი წარი წარადგინონ არა მარტო ოჯახში და ქალაქში, არამედ სრულიად საქართველოს მასშტაბით. Ამ დღეს ეტალონის წამყვანი მეექვსე საჯარო სკოლაში შეკრებილ მოსწავლეებსაც შეხვდა, რომელიც კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა. აქტიურ მოსწავლეებს გოჩა ტყეშელაშვილმა ეტალონის კითხვების კრებული გადასცა. გადაცემის წამყვანმა ახალგაზრდების მოტივირებისა და განათლების დანიშნულების შესახებაც ისაუბრა. მთავარი მიზანი იყო გვენახა ის პოტენციალი, საგანმანათლებლო პოტენციალი, რომელიც ტყიბულში არსებობს. ის რაც ჩემამდე მოქონდათ, რაც ყოველდღე და ცალ-ცალკე მიკავშირდებოდნენ რეალურად და ერთიანობაში მენახა. ნამდვილად ვნახე და ტყიბულს აქვს ძალიან სერიოზული რესურსი, იმიტომ რომ განათლება მაღალ დონეზე იქნება. ყოველთვის დღესაც დგას და მომავალში მაღალ დონეზე იქნება. მთავარი ამბავშიც განსახადინებს წარმოჩენის საშუალება მას. Ну, გაწმინებული ვარ, რომ თავს გამოიჩენენ, რადგან ეს გადაცემა ტრიბუნისთვის შედგება. სურვილი ძალიან დიდი არის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ წახალისება იქნება ჩვენი ნიჭიერების, მართლაც როგორც თქვა, არ არის აუცილებელი მხოლოდ და მხოლოდ სახლის დონეზე რაღაც გითხანო კარგი ხარს, აუცილებელი არის რომ უფრო ფართო მასშტაბებით გაგიცნოს საზოგადოებამ და ვფიქრობ, რომ ეს ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება იქნება ნიჭის წარმოჩენებისათვის. გოჩა ტყეშელაშვილმა შეკრებილ საზოგადოებას პრივატბანკის ახალი შეთავაზებაც გააცნო, რის შემდეგაც ბანკის წარმომადგენელმა მოსწავლეებს იუნიორ ბანკის შესახებ მიაწოდა ინფორმაცია. აქვე ცნობილი გახდა, რომ ბანკი მოსწავლეებს ბიზნეს სკოლაში გაკვეთილებზეც ეპატიჟება, რომელიც ყველა მაღალკლასელ სურვილის მიხედვით საგაკვეთილო პროცესის დასრულების შემდეგ სკოლაშივე ჩაუტარდება. ეს არის ძალიან დიდი პროექტი, რომელიც აი მომავალ თაობას ძალიან გაუადვილებს უკვე სკოლის დამთავრების შემდეგ თანამედროვე ფინანსურ გარემოში შეღწევას და აი ბევრ ბავშვს დაეხმარება პროფესიის არჩევაში. ჩვენ შევეცდებით, აი ვატარებთ გაკვეთილებს და შევეცდებით, რომ ბევრი ბავშვისთვის თანამედროვე ეკონომიკის სფერო, რომელიც დღესდღეობით არის ჯუნგლებით მართლა და აი გელი უნდა იყოს, რომ აი ჯუნგლებში გადარჩე, აი ბატონი გოჩას დახმარებით და პრივატ ბანკის ზირთადი აქცენტით აი მოხდება აი ამ საკითხში ბავშვების გარკვევა. გადაცემის წამყვანმა ახალგაზრდებს შეხვედრის ბოლოს თანამშრომლობა და საიტისთვის ნარკვევის დაწერა შესთავაზა.